თავისუფალი საქართველოს ჟურნალისტ თენგიზ გოგოტიშვილისგან საჯაროდ ბოდიშის მოხდას მოითხოვს პარტიის წევრები. ამბობენ, რომ ტელეკომპანია რუსთავი ორის ეთერით გადაცემა პოსტსკრიპტუმში გასულ სიუჟეტში რუის-ურბნისის მეტროპოლიტ მეუფე იობზე შეურაცხმყოფელი სარკაზმით საუბრობდნენ, რასაც თავისუფალი საქართველო ამორალურად აფასებს და მიაჩნია, რომ ეს ფაქტი არის მართლმადიდებლური ეკლესიის მიმართ მიზანმიმართული ბრძოლა. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის უშუალო დავალება მათი იდეოლოგიური მამის, ლევან ამიშვილის, ივანე მერაბიშვილის მხრიდან. ისინი გაღიზიანებულები არიან ამ ადამიანის უკომპრომისო დამოკიდებულებით. ჩვენ პარტია თავისუფალი საქართველო ვაფასებთ პოსტსკრიპტუმში გასულ სიუჟეტს როგორც ამორალურს. ეს არის მიზანმიმართული ბრძოლა მართლმადიდებლური ეკლესიის მიმართ.